8 ივლისს გარდაბანში კინგბოქსინგში საერთაშორისო ტურნირი გაიმართა, სადაც მონაწილეობას იღებდნენ საქართველოს, აზერბაიჯანისა და სომხეთის წარმომადგენელი სპორტსმენები. შეხვედრაში მონაწილეობა მიიღეს მარნეულის კლუბ ჩემპიონის სპორტსმენებმაც, რომლებმაც მნიშვნელოვანი გამარჯვება მოიპოვეს. შეჯიბრში მონაწილე 6 სპორტსმენიდან მარნეულს გამარჯვებული 4 მათგანი დაუბრუნდა. როგორც ჩვენთან საუბრისას კლუბ ჩემპიონის მწვრთნელმა და დამფუძნებელმა აღნიშნეს, სექტემბერში ბაქოში დაგეგმილ შეჯიბრში მონაწილეობას კლუბ ჩემპიონის სპორტსმენი გიორგი ქიმაძეც მიიღებს. მათ ადგილობრივ ხელისუფლებას და სხვა შესაბამის ორგანოებს ტურნირის წინამოსამზადებელი ვარჩიშებისთვის დახმარებას თხოვეს. თავად სპორტსმენი შეჯიბრში წარმატების მისაღწევად სრული დატვირთვით ვარჯიშს აგრძელებს. სკოლის მოსწავლეებმა მიიღეს მონაწილეობა სულ 6 სპორტსმენმა, 6-დან 2-მა წააგო. გაიმარჯვა 4 სპორტსმენმა, აქედან 3 პროფესიონალური ბრძოლა ჩაატარეს ჩვენმა ბიჭებმა და 3-ვემ სრული უპირატესობით გახდნენ გამარჯვებულები. რითიც კმაყოფილები ვართ ჩვენ და ასახელეს ჩვენი მარნეული, ჩვენი სპორტსკოლა და საერთოდ ყველა ჩვენი თითოეული შემადგენელი, ჩვენი თავიანთი მშობლები და რა ვიცი თალი რაიონი. ამა წლის 25 სექტემბერს მოწვეული ვართ ქალაქ ბაქოში საერთაშორისო ტურნირზე, სადაც მონაწილეობას ღებულობენ მთელი მსოფლიოს საუკეთესო მებრძოლები. მასპინძლობს ამ შეჯიბრს აზერბაიჯანი. ყველა ქვეყნიდან უნდა ჩავიდეს თითო სპორტსმენი. ჩვენი სპორტსმენი 90 კილოგრამ კატეგორიაში იასპარეზებს ბაქოელ სპორტსმენთან, რომელიც არის მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონი. და მინდა ვთხოვოს უყველას მარნეულის რაიონს, მარნეულის გამგეობას, მარნეულის სპორტსკოლას, რომ დაგვიდნენ გვერდში, რომ ჩვენ გიორგიმ ჩვენი საქართველოს ასახელოს, მარნეული ასახელოს და ამისათვის არის სახსრები საჭირო, მოსამზადებელი. თუ ვინმე დაგვიდგება გვერდში, დაგვეხმარება, უღრმესი მადლობა წინასწარ მინდა მოუხადო. და კარგი იქნება, რომ ესეთ შეჯიბრებებზე გვერდში დაუდგებით ჩვენ სპორტსმენებს და მიაღწევენ დიდ წარმატებებს და ასახელებს საქართველოს. სექტემბერში არის ბაქოში პროფესიონალებს შორის შეხვედრა, სადაც გვინდა, რომ 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში ჩვენი სპორტსმენი გიორგი ქიმაძე გავიყვანოთ. ამისათვის ინტენსიურად ვარჯიშობთ, გვინდა, რომ წარმატებებს მივაღწიოთ. 8 ივლისს გარდამეს ჩატარდა საერთაშორისო ჩემპიონატი, სადაც მონაწილეობა მივიღე 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში. ჩავატარე ერთი პროფესიონალური ორთაბრძოლა, სადაც პირველი რაუნდში გავიმარჯვე ტექნიკური ნოკაუტით. წარმატებული ვარ ბრძოლით, კარგ სპორტსმენს შევხვდი. ეხლაც სრული დატვირთვით ვაგრძელებ ვარჯიშებს, რადგან 25 სექტემბერს ბაქოში ტარდება მსოფლიო დონის ტურნირი, სადაც მონაწილეობას ვღებულობ და დიდი იმედი მაქვს, რომ კაცს გავიმარჯვებ და მივაღწევ უფრო დიდ წარმატებას. შეჯიბრი ჩატარდა გარდაბანში, 3 რაუნდი იყო, 3-ვე მოვიგე, დავიკავე პირველი ადგილი. მაყოფილი ვარ შედეგებით. 60 კილოგრამ წონით კატეგორიაში ვიასპარეზე. შეხვედრა რთული იყო. პირველი ადგილი დავიკავე, ერთი შეხვედრა მქონდა. ძალიან რთული შეხვედრა მქონდა, მაგრამ მაინც მოვახერხე გამარჯვება. შედეგებით კმაყოფილი ვარ.